უფალო სახიე, რომ სულგრძელო და მრავალმოწყალეო. ყურად იყე ლოცვაის ჩვენი და მოხედე ხმასა ვედრებისა ჩვენისასა. ყავ ჩვენთანა სასწაულ კეთილ, წარმიძღუ ჩვენ გზათა შენთა, რათა ვიდოდეთ ჩვენ ჭეშმარიტებითა შენითა. ახარე გულთა ჩვენთა, შიშითა სახელისა შენისა წმინდისათა. რამეთო დიდ ხარ შენ და მოქმედი საქმრიველობათა შენ ხარ ღმერთი მხოლო და არავინ არს მსგავს შენ და ღმერთთა შორის უფალო, ძლიერი წყალობითა და სახიერ კაცნაყვარებითა შეწევნად და ნუგეშინისცემად და ცხოვრებად ყოველთა მოსავთა სახელისა შენისა მიმართ წმიდისა. უფალო, ნუ გულისწყრომითა შენითა მამხილებ ჩვენ და ნუცა რისხვითა შენითა მსწავლი ჩვენ. არამედ ჰყავ ჩვენთანა წყალობა იმ მსგავსად სახიერებისა შენისა, მკურნალო და მხსნელო სულთა ჩვენთაო. მიმიძეღუ ჩვენ ნაფთსა ყუდელსა ნებისა შენისასა, განანათლენ თვალნი გულთა ჩვენთანი ცნობა ჭეშმარიტებისა შენისა და მომანიჭე ჩვენ ნეშტი დღისა ამის მშვიდობი და უცოდველად და ყოველნი ჟამნი ცხოვრებისა ჩვენისანი მეოხებითა წმინდისა ღვთისმშობელისათა და ყოველთა წმინდათა შენთათა. უფალო ღმერთო ჩვენო, მომიხსენენ ჩვენ ცოდვილნი და უხმარნი მონანი შენი, რაჟამს ვხადოდეთ ჩვენ წმიდასა სახელსა შენსა და ნუ მარცხვენ ჩვენ სასუებისაგან ჩვენისა წყალობითა შენითა. არამედ მომმადლე ჩვენ უფალო ყოველივე საცხოვრებელი თხოვაი და ღირს მყვენ სიყვარულსა და შიშსა შენსა ყოვლითა გულითა ჩვენითა და ყოფად ყოველსა შინა ნებასა შენსა. რომელსაც ჩვენ ყოველნი დაუდუმებლად გაქებთ შენ და მარადის გადიდებთ ყოველთა ზეცისა ძალთა მიერ ქებულო, აღავსე პირი ჩვენი ქებითა შენითა, რათა უგალობდეთ სახელსა შენსა წმინდასა. მოგვეცე ჩვენ ნაწილი და სამკვიდრებელი ყოველთა მოშიშთთა ჭეშმარიტებისა შენისათა, დაცვითა მცნებათა შენთათა, მეოხებითა წმინდისა ღვთისმშობელისათა, წმინდისა იოანე ოქროპირისათა და ყოველთა წმინდათა შენთათა. უფალო, უფალო, რომელსა უხრწნელითა ნებნითა გიპყრიეს ყოველნი დაბადებული და სუგრძელ ხარ ჩვენ ცოდვილთა ზედა, შემნანებელა ციბურობთისა ჩვენისა, მოგვიხსენენ წყალობითა და მოწყალებითა შენითა და დაგვიფარენ ჩვენ სახიერებითა შენითა. მოგვეც ჩვენ განვლად ნეშტი დღისა ამის მადლითა შენითა და განგვაშორე ბოროტისა ეშმაკისა საცდური და უვნებელად დაიცევ ცხოვრებაი ჩვენი მეორედ მოსვლას ამას შენსა მადლითა სულისა შენისა წმინდისათა. ღმერთო დიდო და საკვირველო, რომელი გამოუთქმელითა სახიერებითა შენითა და სიმდიდრითა წინასწარმცნობელობისა შენისათა განაგებ ყოველთა. რომელმან ქვეყანისა ყოველი კეთილი მოგვეც ჩვენ და შენ მიერ იგია აღთქმული სასუფეველი მოგვანიჭე ჩვენ და აღთქმითა მით კეთილი გზაი გვიჩვენე ჩვენ დღეს ამას მოსვლისა შენისასა ყოვლისა ბოროტისაგან განგვანთავისუფლენ ჩვენ და მოგვანიჭე ჩვენ შემდგომი ნეშტი ცხოვრებისა ჩვენისა უცოდველად წარდგომად წინაშე დიდებისა შენისა, საქებელად მხოლოისა, სახიერისა და კაცთმოყვარისა შენ ღვთისა ჩვენისა. ღმერთო დიდო და მაღალო, რომელსა მხოლოსა გაქურს უკვდავებაი და მკვიდრ ხარ ნათელსა თვალშეუდგამსა, რომელმან ყოველნი დაბადებული სიბრძნით შეჰქმენ, რომელმან განჰყავ შორის ნათლისა და შორის ბნელისა და დააწესე მზეი მფლობელად დღისა და მთოვარეი და ვარსკვლავნი მფლობელად ღამისა. და ღირს მყვენ ჩვენ ცოდვილნი ჟამსატსა ამას მოსვლად წინაშე პირსა შენსა აღსარებითა და შეწირვად შენთა მწუხრის ლოცვისა. შენ კაცთმოყვარეო, წარმართე ლოცვაი ჩვენი ვითარცა საკმეველი შენს წინაშე და შეიწირე სუნად სუნელად. და მოგვმადლე მწუხრი ესე და შემომავალი ღამე მშვიდობით. შევგმოსე ჩვენ საჭურველი ნათლისა, გვიხსენ შიშისაგან ღამისა და ყოლისაგან ღვაწლისა, რომელი ვალნ ბნელსა შინა. და ძილი ესე, რომელი მოგვეც განსასვენებელად უძლურებათა ჩვენთა, ჰყავ ყოვლისაგან ოცნებისა საეშმაკოისა განშორებულ. ჰე მეუფეო, კეთილთა მომნიჭებელო, რათა სარეცელთაცა ჩვენთა ზედა ვინანდეთ და ღამითცა ვიხსენებდეთ ყოვლა წმიდასა სახელსა შენსა, წურთითა მცნებათა შენთათა განავნათლდებოდეთ და სიხარულითა სულისათა აღვსდგეთ დიდების მეტყველებად სახიერებისა შენისა, რათა ლოცვასა და ვედრებასა შევსწირვიდეთ მოწყალებისა შენისა მიმართ ცოდვათა ჩვენთათვის და ერისა უმეცრებისათვის მეოხებითა წმინდისა ღვთისმშობელისა. მწუხრი დილეულ და სამხრად გაქებთ, გაკურთხებთ, გმადლობთ და გევედრებით შენ მეუფეო ყოველთაო. წარმართე ლოცვაი ჩვენი, ვითარცა საკმეველი შენს წინაშე და ნუ მისდრეკ გულთა ჩვენთა სიტყვათა მიმართ უკეთურებისათა, არამედ გვიხსნენ მომნადირებელთაგან სულისა ჩვენისათა, რამე თუ შენდა მომართ უფალო, უფალო თვალნი ჩვენი შენი გესვიან, ნუ გვარცხვენ ჩვენ უფალო ღმერთო ჩვენო. უფალო ღმერთო ჩვენო, რომელმან მოზრიკენ ცანი და გარდამოხვე ცხოვრებისათვის ნათესავისა კაცთასა, მოხედენ მონათა შენთა ზედა და სამკვიდრებელსა შენსა ზედა. რამე თუ შენ ხარ საშინელი და კაცთმოყვარე მსაჯული მონათა შენთა, რომელთა მოუდრეკნიან თავნი თვისნი და დაუმდაბლებიან ქედნი მათნი. რამე თუ არა კაცთა მიერსა ეძიებენ შეწევნასა, არამედ შენ მიერსა ითხოვენ წყალობასა და შენსა ეძიებენ ცხოვრებასა, რათა დაიცვნენ ყოველსა ჟამსა და შემდგომსაცა მწუხრსა და მომავალსაცა ღამესა ყოვლისა წინააღმდგომთა მტერთა საცდურისაგან და ამაოთა გული სიტყვათა და ბოროტთა განზრახვათა საეშმაკოთა.